Da, ce n-așa, unda vii sau brute. Talia nicișnelovan gastrolebze, turneze, meschișulis teatrisa, romeli. Certeți că alze gansa cu trebuli teatre găhlat. Cartul teatralu ruca zero masă. Talia n-ți dichnis istoria. Acesta talia n-ți armate buli perioade bicondă. Am teat talia nicișnelovan ia am teatris saierta și sot scobreba imitoro. Mim dinare sezonis gan mai vlobași. Sam Jerry unen gastrolebze. Sam catrochem zganeli. Gușin ciamo vide da dresi se bucraine și mi dien de storet. Ertertit turnișe sahep mogi cu abit. Ce n-a xla, nu dite n-a xod, nici niazuie dat zis siujeti de şemdek samxatro xemzganelten, baton cote abasit zestan ertat gavak zelot saubar. Lietuva. Istoria ulat xelazet zvelik, au nesis dramatuli teatri. Ma ureblis maudinşi darbazis strapadiu seba. Საზოგადოება ქუთაისის ლადო მესხიშვილის აკადემიური თეატრის დასის გამოჩენაზეა. ეს ქუთაისის თეატრის ყველაზე დიდი 12 დღიანი ტურნეს ერთი ნაწილია. Მაყურებელი ახლა ჰაროლდ პინტერის და ვაცლავ ჰაველის ორი სხვადასხვა ნაწარმოების მიხედვით კოტე აბაშიძის შექმნილ დუპლეტს უყურებს. Ორი პიესა აზრობრივად და კონცეპტუალურადაა გაერთიანებული. Ak Israt spiral mokmedebashi xteba autsirebad itsvs meore mokmedebas. Ak ftovanebuli lietuvelebis spektaklis bolos aplodismentebs arishureben. Zalian sor gzazevd gavar da kidev ertkhel damtkitsda is rom teatris ena ari saertashorisot da ari esperanto 15 tsutis shemdeg ori teatris integratsiis protsesi gadadis ragatsa sasaul profesiul megobrul და ძალიან პოზიტიურ ადამიანურ ბიოველში თუ შეიძლება ასე ითქვას, ვერც კი წარმოგვიდგენია თქვა ერთმანეთის გარეშე და ამ ურთიერთობების გარეშე თქვა ცხოვრება და შემოქმედება ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამივე თეატრისთვის. Დუპლეტი ორ ქვეყანაში ნაჩვენების სამი სპექტაკლიდან ერთ-ერთია. Ის ორივე ქვეყნის მაყურებელმა იხილა და ბელორუსული დრამატურგიის რესპუბლიკურ თეატრში მინსკის საერთაშორისო ფესტივალზე წარსდგა. ქუთაისის თეატრისთვის ეს წელს რიგით მესამე საერთაშორისო პრესტიჟული ფესტივალია, რომელიც საქართველოს საზღვრებს სწდება. გარდა ამისა, ლადო მესხიშვილის აკადემიური თეატრის დასმა მაყურებლის წინაშე გიორგი შალუტაშვილის სიმართლეს შეასრულა. მიუხედავად იმისა, რომ აუდიტორია მას ქართულ ენაზე ისმენდა, დიდი გამოხმაურება მოჰყვა. Აქ შედგა ნინო მაღლაკელიძის სპექტაკლის პრემიერა „ქარი ქრის ვერხვებში“. Ჩვენ ქვეყნებს როგორც ვიცით აქვს ძალიან მნიშვნელოვანი და ახლო როგორც კულტურული, პოლიტიკური, ეკონომიკური ხალხთაშორისი ურთიერთობები. ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა ლიეტუვასა და საქართველოს შორის თეატრების ურთიერთთანამშრომლობა, პარტნიორობა და მეგობრული დამოკიდებულება. Დამეგობრებულ თეატრებში საქართველოდან სტუმრად ჩასულდას მასპინძლებისთვის მხოლოდ სპექტაკლები არ ჩაუტანიათ. ბელორუსსა და ლიეტუაში სამშობლოდან წაღებული ფოტოებიც გამოფინეს. ეს სულხან გოგოლაშვილის თეატრის დირექტორის ობიექტივში მოხვედრილი ფოტოკადრებია. პერსონალურ გამოფენაზე მნახველის ყურადღებას პორტრეტები იქცევს. Აქ ჩვენი გადამღები ჯგუფი ქართული თეატრის დიდ გულშემატკივარსაც ხვდება. განსაკუთრებით მიხარია, რომ მეძლევა შესაძლებლობა, რომ გაგაცნოთ ქალბატონი ჰანა, რომელიც არის ქართველების დიდი მეგობარი და გულშემატკივარი და ის ახალგაზრდა რეჟისორები და ხელოვანები, რომლებიც ჩამოდიან ლიეტუაში, ცხოვრობენ ქალბატონ ჰანასთან და დაახლოებით ათობით ადამიანს მასპინძლობს. ხშირად ვამბობ, რომ ალბათ წინა ცხოვრებაში ქართველი ვიყავი, ჩემი ამ ქვეყნისადმი სიყვარული ბავშვობიდან დაიწყო, მაგრამ მაშინ გაღვივდა, როცა ახალგაზრდობისა სპექტაკლი გაბრიაძის დადგმით ვნახე. მას შემდეგ თუმანიშვილმა ქართული თეატრი შემაყვარა. ახლა საკუთარი თავი მის გარეშე არ წარმომიდგენია. ქუთაისის ლადო მესხიშვილის აკადემიური თეატრის ჯერჯერობით ყველაზე მასშტაბური ტურნე შედგა. სამსახიობო ოსტატობის მიმართ ვერც ლიეტუველი და ვერც ბელორუსი მაყურებელი მალავდა აღფრთოვანებას. თეატრის ისტორიაში ეს დღეები დიდი წარმატების სახელით ჩაიწერა, რადგან აქ თეატრებმა ერთმანეთის ესთეტიკა იგრძნეს.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ამ ტურნის მთავარ დამნაშავესთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს მესხიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონ ყოტიაბაშიძეა. ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც მართლა უშინ ჩამოფრინდა აზერბაიჯანიდან და დღეს საღამოს მიფრინავს უკრაინაში დასთან ერთად და თვის ბოლოს ისინი ამსტერდამში მიდიან. ძალიან საინტერესო ამბავზე, ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მე მგონი ახლა უკვე შეგვიძლია დავიწყოთ. ზუსტად ალბათ ეს იქნება პირველი ჩვენი შეკითხვას, რომ რა ემოციებით დაბრუნდით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი გასტროლი ჰქონდათ, სამი სპექტაკლი ორ ქვეყანაში. როგორია მოლოდინი და ემოციები ამ ყოველფრის შემდეგ? დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყურადღებისთვის. კი, გასტროლი იყო, რა თქმა უნდა, ძალიან რთული და მძიმე. ეს არ არის ადვილი, ორ ქვეყანაში, ერთი ქვეყანიდან მეორე ქვეყანაში გადახვიდე და შემდეგ თან მუდმივად თამაშის რეჟიმში იყო, მაგრამ მით უფრო საინტერესო და საპატიო, ასე ვთქვათ, ორივე ჩვენი დამეგობრებული თეატრია. ბელორუსიაში, სადაც ვიყავით, მინსკის დრამატურგთა თეატრი, მინსკ ბელორუსული დრამატურგიის თეატრი და ლიეტოვაში კაუნასის უძველესი, ყველაზე ძველი თეატრი, დრამატული თეატრი. მინსკის გასტროლი დაიწყო საერთაშორისო ფესტივალით, ერთი სპექტაკლი, დუბლეტი ვითამაშეთ საერთაშორისო ფესტივალის ეგიდით და შემდეგ ორი სპექტაკლი ბელორუსიაში ვითამაშეთ უკვე საგასტროლო, ვთქვათ, საგასტროლო რეჟიმში, საგასტროლო ეგიდით და შემდეგ ლიეტოვაში ვითამაშეთ ორი სპექტაკლი, იქ სამი არა, იქ ორი სპექტაკლი ვითამაშეთ და მოკლედ ძალიან მძიმე და შემოქმედებითაც ძალიან დატვირთული ტურნე გამოგვივიდა. ხო, ეს თეატრი ფორმაში უნდა იყოს, იმიტომ რომ შეუძლებელია ამ რეჟიმში თამაში და ამ ხანგრძლივმა გასტროლმა დაადასტურა, რომ მესხიშვილის თეატრი ნებისმიერი საგასტროლო ტურნესთვის არ ემზად. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ მე ყველაფრით კმაყოფილი ვარ და ყველა სპექტაკლი და იგივე წარმატებით წავიდა ჩემთვის, როგორც რეჟისორისთვის და სამხატვრო ხელმძღვანელისთვის, მაგრამ ის, რომ თავიდან ბოლომდე ამ რთულ საგასტროლო სტრუქტურაში, ასე ვთქვათ, თეატრი ჩაჯდა და გაუძლო ამ გამოწვევას, ხო, ეს ფაქტია. მით განსაკუთრებით მინდა ხაზი გავზო იმას, რომ 5 ოქტომბერს ჩავფრინდით დილით და იმავე საღამოს ფესტივალის ეგიდით, მინსკის საერთაშორისო ფესტივალის ეგიდით ვითამაშეთ პირველი სპექტაკლი. ეს ძალიან რთულია ასეთ რეჟიმში. მე ვიკითხოთ რეპერტუარის შესახებ, იმიტომ რომ თეატრს აქვს, რა თქმა უნდა, დიდი რეპერტუარი, მაგრამ რისი მიხედვით შეირჩა ზუსტად ის სპექტაკლები, რაც წაიღეთ გასტროლზე და აღქმა როგორი იყო მაყურებლის მხრიდან? იმიტომ რომ სხვა ენაზე სპექტაკლი, მართალია სუბტიტრები ყოველთვის ახლავს, მაგრამ მაინც სხვა ემოცია, როცა ცოცხლად სხვა ენაზე უსმენ მსახიობებს. აი ეს როგორი იყო და რეპერტუარი რამდენად ზუსტად შეირჩა? როგორ რეპერტუარი, მადლობთ, რეპერტუარი ირჩევა, ასე ვთქვათ, კამერული სპექტაკლების, ასე ვთქვათ, სიიდან. პოლი განსაზღვრავს, იმიტომ რომ მანქანის, ანუ ეგრეთ წოდებული ტრაილერის, ხო, მთელ ევროპაში ტარება საკმაოდ ძნელი და ესეთი ჯერჯერობით მიუღწეველი ფუფუნებაა და ზუსტად ასევე იქცევიან ჩვენი დამეგობრებული თეატრები. მესხიშვილის თეატრს ევროპასა და აზიაში ყავს 6 დამეგობრებული თეატრი. ისინი ჩამოდიან ჩვენთან და ჩამოაქვთ კამერული სპექტაკლები და ჩვენ დიდ სტაციონარულ სპექტაკლებს უყურებენ. შესაბამისად ჩვენ ჩავდივართ და ჩაგვაქვს კამერული სპექტაკლები და უკაცოდ გაწყვეტინეთ, ბატონო, და ეხლა თავის სპექტაკლზე გაუჭირდება საუბარი და მე, აი, როგორც თეატრცოდნე, აბსოლუტურად გულწრფელად მინდა უთხრა მაყურებელს, მე ლიეტოვაში ორი სპექტაკლი ითამაშეს, ეს იყო ერთი ბატონი კოდეს დუპლეტი და მეორე ბატონი გიორგი შავდაშვილის სიმართლე და აი დაიწყო თუ არა სპექტაკლი. იმდენი ზუსტი იყო აქცენტები და რეაქცია, ძალიან მოგვეხმარა ქართველი დავით კლდიაშვილი ცხოვრობს, რომელმაც ზუსტი სუბტიტრების ქრონოლოგიაში წაძღოლო და რომ ძალიან საინტერესო იყო და მეორე დღესვე ეს სპექტაკლი გამოვიდა თუ არა, ორივე შემთხვევაში დაიწერა დაახლოებით 4-5 რეცენზია, რომლებიც ძალიან დიდ აღფრთოვანებას და იმ ქართულ ფორმაზე ლაპარაკობდნენ, ძალიან, ხო, რაც ისე არ ხდება, რომ სტუმარია და მოდით მოვეფეროთ. აი ერთი ადგილი არ იყო არც ერთ სპექტაკლზე თავისუფალი, ერთი ადგილი ქვემოთ ისხდნენ სტუდენტები და ალბათ ეს ყველაფერი გამოიწვია იმან, რომ ჩვენი სკოლა, საშემსრულებლო ფორმა და ის არტისტების ჯგუფი, რომელიც იყვნენ გასტროლებში, მართლა რაღაცა
ხანდახანენ მნიშვნელოვნად იყვნენ წარმოდგენილები. ესეა ბატონო. რა საგვარეულია კამერული ნებისმიერი სპექტაკლის წარმატებას განსაზღვრავს მისი უდიდებულესობა არტისტი და ის ქართული სამსახიობო ოსტატობის თამასა, რომელიც ადათა და პაპადან მოგვზევს და ჩვენი წინაპრების მიერ არის დაყენებული, ასე ვთქვათ, და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მესხიშვილის თეატრის მსახიობებმა თამასა ზუსტად დაიცვეს და ნუ ცოტა აწიეს კიდევაც. იმიტომ რომ კამერული სპექტაკლი, ეს არის არტისტზე აგებული სპექტაკლი, განსაკუთრებით პირველი სპექტაკლი დუპლეტზე ალაპარაკი, სადაც ნუ ურთულეს და უმძიმეს შემოქმედებით მოცემულობაში არიან ჩაყენებული არტისტები, სამი არტისტი თამაშობს 6 როლს ორ განსხვავებულ პიესაში, უმძიმეს ფსიქოდრამატულ პიესაში და ნუ ალბათ ეს განსაზღვრავს ვაცლავ ჰაველთან და ჰაროლდ პინტერთან ერთად ამ სპექტაკლის დუპლეტის მიმართ ევროპული ფესტივალების დამოკიდებულებას ძალიან მოთხოვნადია, როდესაც ჩვენ ვაძლევთ კამერული სპექტაკლების სიას, იქ რა თქმა უნდა, ნუ პირველ მოთხოვნას და აქცენტი არის რა თქმა უნდა დუპლეტზე, ეს ვაცლავ ჰაველიდან და ჰაროლდ პინტერიდან გამომდინარე, რა საკურველია, და იქიდან გამომდინარე, რომ ერთი სპექტაკლი სინამდვილეში ორი სრულად განსხვავებული როლის თამაში თან ისეთ მძიმე მასალაზე, არა, ნუ ეს არის გმირობა. კიდევ ამბობ, მე ახლა ხან სახელიც მნიშვნელოვანია, მაგრამ თამაშიც ტოლს არ უნდა. არა, რასაკვირველია და თვითონ ის ფაქტი, რომ ერთი არტისტი აი ამ სპექტაკლში, ამ მასალაში ორ როლს თამაშობს, იქ არის გადამწყვეტი ფაქტორი. ბატონო კოტე, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ერთი ქალბატონი შესახებ, ჰანა სუმალაიტე. სუმილაიტე, რომელიც დიდი მეგობარია ბატონო კოტეზე, ზოგადად საქართველოსი, მარიკა აწლეულების განმავლობაში, ვინც ჩადის საქართველოდან იქ და უმეტესობა თვითონ ჩაყავს, მის სახლში ცხოვრობენ ეს ქართველი თეატრალები. ყველა, ხო, იქაური მართლაც თეატრის ის არის დედა. და აი სიუჟეტში ჩვენ ნახეთ კიდევაც ეს ქალბატონი და იცი რა არის გასაოცარი და განსაკუთრებული, რომ იმდენად ზრუნავს და ისე დიდი ელჩია ქართული კულტურისა, რომ მაგალითად ბადრი წერედიანი, რომელიც იყო ზუგდიდის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, ახლა იქ ჩავიდა, იქ დაიწყო მოღვაწეობა და ერთ-ერთი თეატრის მთავარ რეჟისორად დანიშნეს. მიდიან ჩვენი რეჟისორები, დგავენ, აი ახლა ეს ძალიან აქტიური ურთიერთობა ჩამოსვლა, ჩასვლა, სწორედ ამ ქალბატონმა ძალიან მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი და ალბათ ესეთი ადამიანების დამსახურებაა, ესე ქვეყნების და თეატრ რასაკვირველია, ეს არის სახალხო დიპლომატიის უმაღლესი რანგი, კულტურული დიპლომატია და ქალბატონი ხანა არის პირველი ნომინანტი იმ პრიზის, რომელიც თეატრის მოღვაწეთა კავშირმა დააწესა და რასაც ქართული თეატრის მეგობარი ქვია, პირველი ვინც მიიღო და სრულად დამსახურებულად და სამართლიანად, ეს იყო ქალბატონი ხანა სუმილაიტე. საერთოდ ეს პროექტი არის თეატრის მოღვაწეთა კავშირის დაწყებული, ანუ მეგობრო, რომელსაც ესეთი მუშა სათაურად მეგობრობის თეატრის აღდგენა ეწოდება და თეატრის საქართველოს თეატრის მოღვაწეთა კავშირი აფორმებს მემორანდუმს იმ ქვეყნის, რომელიღაცა კონკრეტული ქვეყნის თეატრის მოღვაწეთა კავშირთან ზოგად მემორანდუმს აი შემოქმედებითი მეგობრობის შესახებ და მეორე უკვე კონკრეტული თეატრები აფორმებენ მეგობრობის მემორანდუმს და არის ეს, სადაც პირველ პუნქტად წერია წელიწადში ერთხელ აუცილებელი წესით საგასტროლო ვიზიტი ერთმანეთის ქვეყანაში. ახლა უახლოეს გეგმაში არის ალბათ კიდევ ჩაფიქრებული გასტროლი? არა, ნუ ამსტერდამამდე არის დღეს ღამედ დილით, უბრალოდ ყოველ დილით მიფრინავთ ვინიცაში, ვინიცის მუსიკალურ დრამატულ თეატრში სოდოვსკის სახელობის. ისინი ჩვენთან იყვნენ ერთი კვირის წინ ქუთაისში სტუმრად, ჩამოიტანა ეს ითამაშეს ორი სპექტაკლი. ძალიან საინტერესო გასტროლი იყო, იმიტომ რომ ახლა უკრაინული თეატრალური კულტურა ამასთან თქვა შეხება ჩვენ ხშირი არ აგვაქვს და დღეს ხვალ დილით ჩვენ მიფრინავთ უკვე გაცვლითი ორმხრივი ურთიერთობები გრძელდება. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა და ჩვენ აუცილებლად მერე ცალკე ვისაუბროთ ამსტერდამის თემაზე, რომელსაც თვის ბოლოს მივძანდებით იქ და რაღაცა მნიშვნელოვანი კონფერენცია იმართება. მე როგორც ვთქვი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ, იმიტომ რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია თეატრისთვის ესეთ საერთაშორისო ცხოვრების დაწყება და ამისთვის განსაკუთრებული მადლობა ყველა იმ ჯგუფს, ტექნიკური პერსონალიდან აწყობილი არტისტებით დამთავრებული, რომელსაც ორ ქვეყანაში ესეთი ხარისხის
stampi dasves, cartul teatrisas, dar rogoriari, electronuli stampi, dar rasmori sau ses, amișe sa hepce, reclamișem de cavac, celeb, sau bas, va domn cote iar vașit deschidavim și domnul. Vedem adlobat, când mă rog, urat, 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 urat,